Absolut ce are să se practică, ro uzrau conebas ro qidlob, mat chori sheleba iqido sheni upleba khedze. Mhm. Garantiit ro magalitat 40 tsulis manzilze es khedi ar sheitsuleba. Ჩვენთან ესეთ რაღაც არა, ჩვენთან არის რომ შეიცვლება, თან აუცილებლად გარანტირებულად შეიცვლება. Da, ogond stils ar shegitankhmeben ta. Risi bralia es, imisi ro khalaki tavis charchos aradgens da mere am charchos aritsavs, tu im developeris romelis modis da maksimaluris ageba unda. Es ari qvelaperis ertat, magram pirvel rikshi es ari storet urbanistis deficit, urbanistis ogos profesiis deficitis brali. Ara qavs khalaks advokati, romelis storat daitsavs khalakis uplebas, rogorc urbanuli formis, urbanulis kheulis. Ce ne ha, rahan post-sapciota cu ecana vart, unde au agierut, ispactistro, zueli scolis arhitectoreps, urbanistica și am tipis datur toar coniat. Iho, arsebovden institute, finansuri, centraluri, dagegmare, bisaparat, institute, domnule, bismișe obden, concret, e sapciota economică, saciroi, gaun dinare, tu ai quartali, rogori, unde au plăcut, filiși, arhangelski. Tu cam chat cazes, e cu absolut de irti tipis, nu e asta. Dar Gorstroi. Iba to, nai, ho, Gorstroi, iar e cu pro gosplani, eu mi-l țai am. Tavis, cu sapciota periodis sistemis centraluri de agmare, tavari aparate, arhitectorul se modiuda, tu că am za debuli receptura rot, cu atai am den musahli adameaze, am deni saboșubavi, am deni, am den, asta e cu radiusebi, romulic parauda, dar cu emat conda, cașoleba, am să, și neblovi specifici din gaun binare, უკვე დაეგეგმარებინათ ის არქიტექტურა, რასაც ჩვენ ხედავთ, ხო, სხვადასხვა მიკრორაიონების სახით და არამხოლოდ მიკრორაიონების სახით. Დღეს რომ ცენტრალური ქალაქი ქვია იმის სახითაც. Მაგრამ დღეს ახლა რა მდგომარეობა უსახურობას თუ შევხედავთ, ახლა ეს თავისუფალი ბაზრის ეკონომიკის ყოფის ქვეყანაში არის ეს უსახურობა თუ თქვათ კომუნისტური პერიოდი, მაგას უკვე მნიშვნელობა არ აქვს იქაური მაცხოვრებლისთვის. Თუ ის არ არის მისი დაკვეთით აშენებული ქალაქი. Ჩვენ რეალურად თითოეული მოქალაქე ვართ დამკვეთები. Ოღონდ არა არქიტექტურის ამ შემთხვევაში მხოლოდ, რომელიც არის ურბანისტიკის ერთ-ერთი კომპონენტი, ერთ-ერთი განზომილება. Არამედ მთლიანი ცხოვრება, თქვენ წაღან სწორად შენიშნეთ, რომ რაღაცა კონკრეტულ კონტექსტში, სადაც ინფრასტრუქტურა გათვლილია რაღაც კონკრეტულ დატვირთვაზე უცბა ჩაჯდება 5-ჯერ, 10-ჯერ, 10-ჯერ მეტი დიდი გავლენის მქონე რაღაცა თქვათ შენობა დატვირთვის კონტექსტში და წარმოიდგინეთ ახლა იმ დღეს რო დაქოქავს სუკავაც მანქანა ყავს მინიმუმ ერთი ხო დაქოქავს და წამ იმ ტრანსპორტს როგორი პრობლემა მარტო თქვათ ხელის დაბანაზე არა და წყლის მოხმარებას ამიტომ აქედან გამომდინარე ჩვენ ცხოვრობთ ნიგვარემოში რა გარემოში ცხოვრობთ ახლა არის თუ არა ეს დეველოპერის ბრალი დეველოპერი ვინა დეველოპერი არის ბიზნესმენი რომელიც ცდილობს რომ მაქსიმალურად იყოს თუ არ მას არ დაუდე წესები რაღაცა პასუხისმგებლობა ხო უნდა გააჩნდეს მასაც ესე თქვა მორალური თუ ნუ რა ვიცი ხა ექიმების შემთხვევაში ეს არის ჰიპოკრატეს პიცი დეველოპერების შემთხვევაში ვერ გეტყვით თუ არსებობს ჰიპოკრატეს სამშენებლო ნორმები ალბათ სამშენებლო ხო ამიტომ აი პასუხისმგებლობაზე ნორმები არის გაცრებული ფაქტორი ხო იქ აი რეკრეაციულ ზონებზეც იყოს საუბარი და ეხლა ვალდებულები არიან დაუშვათ რომ რეკრეაციული ზონების დაიცვან თუ ესე თქვა თავად მოაწყონ თუ ასე შემდეგ სრულებაში ეს რამდენად ხდება, ვერ გეტყვით, სავარაუდოდ არ ხდება. Და მაგას ვამბობ, ანუ რაღაცნაირი პასუხისმგებლობა მათაც ხო უნდა გააჩნდეთ, იმიტომ რომ ისინიც ამ ქალაქში ცხოვრობენ, მათი შვილები ამ ქალაქში ცხოვრობენ. Მორალურის გარდა ვერაფერს ვერ ვთხოვთ, იმიტომ რომ რეალურად ეს არის უკვე პიროვნული, ასე ვთქვათ, ეპოქალური რაღაცა მომწიფებული ეთიკა, რომელსაც ჩვენ ახლა ვერ დავალდებულებთ, რომ ყოველ დეველოპერს ხონდეს ერთი ერთზომაზე. მათი მარეგულირებელი ძირითადში არის რა გაიყიდება და რა არ გაიყიდება სამწუხაროდ. კვადრატული მეტრის, ბატონო? იყიდება ყველაფერი. იყიდება ყველაფერი სამწუხაროდ, იმიტომ რომ სხვადასხვა ტიპის მყიდველია ყავს უკვე თბილის. Magram, nu, პირველ რიგში მინდა კიდევ ერთხელ დავაფიქსო, როგორც იქნა თბილის 2018 წლიდან აქვს უკვე რაღაცა თამასა. Romelic განსხვავდება მიშენებული ლოჯების თამასიდან, რომელიც 90-იანების ბოლოსკენ იყო და მიშენებულ ლოჯს რაც კი აჯობებდა ის უკვე კარგი იყო. Და ამ შემთხვევაში ჩვენ ვიღებთ რაღაცა უკვე რაღაცა ჩონჩხს, რომელზეც შეგვიძლია სწორი სხეული ავაკოთ. ხა მთავარია აქ უკვე პოლიტიკური ნება და პროფესიონალთა გუნდის მუშაობა.